ჩინა ვიდეოებში განხილული გვაქვს orto-para ორიენტანტები, ამ ვიდეოში კი განვიხელავთ მეტა ორიენტანტებს. ერთ-ერთი მეტა ორიენტატი არის ნიტროჯჯგუფი და თუ გვინდა ნიტრობენზოლის ნიტრაცია მეტა პოზიციაში, გამოვიყენებთ азоტმჟავას, გოგირდმჟავას ორივე კონცენტრებულს და ასევე გვჭირდება სიტფო, რადგან ეს რეაქცია ბევრად უფრო ნელა მიმდინareობს ვიდრე orto-para დამატებიცას. კერძო შედეგად კი მივიღებთ მეტა პოზიციაში მიერთებულ ნიტრო ჯგუფს, ანუ ამ ნახშირბადთან დაკავშირებულ азоტს. თუ რატო არ მიმდინareობს ორტო და пара პოზიციაში, ეს კი აიხსნება რეაქციის მექანიზმით და გარდამავალი სტრუქტურის რეზონანსის სტრუქტურებით. მოდი, დავიწყოთ ორტო პოზიციაში შეტევით, ანუ ამ ნახშირბადთან. აქ მოკლედ მივუწერო ორტო რეაქცია გვაქვს. ვიცით რომ ელექტროფილის როლს შეასრულებს ჩვენი ნიტრონიუმის იონი, ნუკლეოფილის როლს კი P ელექტრონების წყვილი, რომელიც შეუტევენ азоც და მასთან წარმოქმნიან ბმას. შედეგად მივიღებთ ასეთ სტრუქტურას, სადაც აკვაქვს ისევ ჩვენი ნიტრო ჯგუფი, რომელიც ადრე გქონდა, აკვაქვს 1-ორმაგი ბმა, და აკ მეორე ორმაგი ბმა, აკ ექნება ახალი ბმა NO ორთან, ასევე აკონდა ბმა წყალბადთან, ხოლო რაც შეეხება ამ ნახშირბაც, ამ ნახშირბაც ექნება დადებითი ფორმალური მუხტი, რადგან მან ბმა დაკარგა. ამ სტრუქტურას კი, რა თქმა უნდა, ახასიათებს რეზონანსი, შეუძლიათ ამ p ელექტრონებს აქ გადმოსლო. რისchatID-დანაც მიიღებთ ასეთ სტრუქტურას. ორივე ნიტროჯოფი უცვლელია, ერთი ორმაგი ბიბის დაბარეობა. აsetCellValue-ია, მეორე ორმაგი ბმა კი ამჯერად აქ ექნება. დაデბიტი მომთი კი ამ ნახშებadze აღმოჩდება. კიდევ ერთი რეზონანსი სტრუქტურა აქვს ამას, შეუძლია ამ ელექტრონების გზს აქადმოსვლა. შედეგად კი მივიღებთ ასეთ სტრუქuras-ს, აქვს ის бенზოლის 6 ნახშებადიანი ციკლი. აქ აქვს ერთი ორმაგი ბმა აქ, მეორე ორმაგი ბმა აქვს nO2 და H. а как скокс тweni нитроჯგუფი, რომელიც თავიდან ვე ქონდა, მოდი ფორმალურ მხტებს მივწერთ, азотი ისედაც ქონდა, ფორმალური და დებიტი ფორმალური მხტე, ხოლო რაც შეეხება ამ ნახშერბაც, მას ახლა შეეძინა და დებიტი ფორმალური მხტე, რადგან მან ბმა დაკარგა. খেთოთ რომ ორი დებიტი მხტეс მატარებელი ატომი აქვს кверდი-კвед, რაც საკმაოდ არასტაბილურია. эс резонанსის სტრუქტურა კი ზოგადად დესტაბილიზაციას წარმოქმნის თლიანად ამ გარდამავალი სტრუქტურის. ამიტომ რადგან გვაქვს მადესტაბილიზებელი რეზონანსის სტრუქტურა, ნაკლებად წავა ეს რეაქცია, ანუ orto პოზიციაში არ შეუტევს ჩვენი ელექტროფილი. მოდი ნახოთ, ნახოთ ახლა მეტა პოზიცია. ალბათ ხდებით, რომ მეტა პოზიციაში არ გვექნება მასეთი დესტაბილიზებელი, ადესტაბილიზებელი რეზონანსის სტრუქტურა. ანუ უნდა შევუერთოთ ამ მეტა პოზიციაში ჩვენი ელექტროფილი, რით შედეგადაც გამოვიყენებთ ამ, რითვისაც გამოვიყენებთ უბრალოდ ამ pi ელექტრონების წყვილს. ამით კი მივიღებთ ასეთ სტრუქტურებს, ერთი რეზონანსის სტრუქტურა იქნება ასეთი, გვექნება აქ ორ მაგიბმები აკვექნება ბმა NO ორთან და H-თან აგვექნება დადებითი ფორმალური მუხტი. აქ კი გვექნება ბმა ჩვენს პირველ ნიტროჯგუბთან, სადაც азоტს აქვს უარყოფითი ფორმალური მუხტი, აზ ოპერატორს შང་ბაც აქვს უარყოფითი ფორმალური მუხტი და азоც კი დადებითი ფორმალური მუხტი. ამას რა თქმა უნდა, რეზონანსე ახასიათებს თუ ეს პი ელექტრონები სწული გადავიდა აქ, მივიღებთ ერთ-ერთ რეზონანსის სტრუქტურას, სადაც ोत्ცველია ნიტროჯგუფიების პოზიცია, მაგრამ შეიძლება ორმაგი ბმის დაბარეობა, ანუ ზოთ აი ამ ორმაგი ბმის დაბარეობა. იგი აღმოჩდება აქ და ამჯერად დადებითი ფორმული მოხتي გვექნება არა ამ ნახშირბადზე, არამედ ამ ნახშირბადზე. რაგანი მანდაკა კაპმა, ხოლო რომელსაც ხონდა დადებითი ფორმული მოხتي, მან კი შეიძლება. ამას რა თქმა უნდა, კიდევ ერთი რეზონანსი სტრუქტურა აქვს. ту sp ელექტრონები გადავიდნენ აქ მივიღებთ ამ ბოლო მე სამე რეზონანსის სტრუქტურას სადაც გვაქვს ასეთი ფმები აქ აქვს ერთი ორ მაგიბმა აქ მეორე ორ მაგიბმა ამჯერად ამ ნახშირბადზე გვექნება დაデბიტი ფორმალური მუხტი აქ აქვს ერთი ნიტრო ჯგუფი აქი გავს მეორე ნიტრო ჯგუფი და როგორც ხედავთ ამ რეზონანსის სტრუქტურებში არცერტი არ არის მადესტაბილიზებელი. არცერტში არ გვაქვს მიმდებარედ დადებითი მოხტები და რადგან ზოგადად არ წარმოიქმნება არასტაბილური ჰიბრიდი, შესაბამისად ეს რეაქცია უკეთ მიემდინარეობს მეტა პოზიციაში. მოდი ახლა განვიხილოთ пара პოზიციაც და გაჩვენებთ რომ пара პოზიციაშიც, ანუ ამ ნახშირბადზე თუ შეგვიწევს ელექტროფილი, წარმოიქმნება аsevere madesstabilizebeli rezonansis struktura. viçit rom reakciis mekhanizmi asetia, agar miçvenebia zinareakciis mekhanizmebšiç, magram viçit rom, rodesats zanmgvekneba pma azottan, shankbatan mis, ormagibmis ert-erti tsqvili elektronebi gadadis zanqvadze, ratas zanmgveknas aiam nitrochgupis mzgaus struktura. modi daubrundet chvens para shetevass, amdros, iseo აქვს ნახშირბადიანი ციკლი. უცვლელია. აქვს ერთი ნიტროჯჯგუფი, აქვს ერთი ორმაგი ბმა, აკ მეორე ორმაგი ბმა, აკ მეორე ნიტროჯჯგუფი. და ასევე წყალბადი. რაც შეეხება ამ ნახშირბადს, მას კი ექნება დადებითი ფორმალური მუხტი. ყავს ამ სტრუქტურის რეზონანსის სტრუქტურების ხვეები. ერთი თუ ეს ელექტრონების წყვილი გადავიდა აქ, მივიღებთ ჩვენს მადესტაბილიზებელ სტრუქტურას, სადაც საკმაოდ არასტაბილური ფორმა გვაქვს 2 დადებითი ფორმალური მუხტის მეზობლობის გამო. აკე ისე უალქს ჩვენი N O 2 და H. ამას კიდევ ერთი რეზონანსი სტრუქტურა აქვს, როგორცოთ, ეს ელექტრონები თუ გადავიდნენ აქ და ჩახშეს ჩვენი არასტაბილური, უბრალოდ მადესტაბილიზებელი რეზონანსი სტრუქტურა. აქ ექნება ისევ N და კავშირებული. მოდი ბარემ NO2-ს დავწერ, რადგან ამ შემთხვევაში აღარ აქვს N-ის ფორმალურ მუხლ მნიშვნელობა. აქაც გვაქვს NO2 და H. აკვექნება 1-ე ორმაგი ბმა, აქ მეორე ორმაგი ბმა და ამ ნახშიბadze გვექნება დადებითი ფორმალური მუხტი. როგორც ორთოში ისევ პარაში გვაქვს სამი რეზონანსი სტრუქტურა, რომელთაგან ერთი არის საკმაოდ არასტაბილური და შესაბამისად მთლიანად ამ ნაერთის დესტაბილიზაციას იწევს, ამიტომ რეაქცია მიმდინარეობს მეტა პოზიციაში. ამიტომ ჩვენი ნიტროჯგუფი გამოდის მეტა ორიენტანტი და ზოგადად მარტივი გზა მეტა ორიენტანტის აღმოჩენის არის მისი ფორმალური მხტის აღმოჩენა. თუ ნახშირბადთან პირდაპირ დაკავშირებულ ატომს აქვს დადებითი ფორმალური მუხტი ან თუნდაც ნაწილობრივი დადებითი მუხტი, იგი უმეტეს შემთხვევაში იქნება მეტაორიენტანტი